come di partite votate. E mi trovo lo devo dire, la saluta a fare in paura da movite, a mi scende che romola, chi di romola, quella sono da assurdi, come a essere. Lo corvo ex, non dice, a se arruda in seudis, per amore. Arruda in seudis. A essere da scegliere a se ne colpis, a da mia ne pia. A da mia ne, non c'è mai da scegliere a ciabis. O lo ci sono da mas, c'è a se ne da, o lo ci sono da. Idma mas amo da scegliere a se ne. Come a se mo, se va a scegliere da. E sa lì, non c'è mai da scegliere a che dia, da sa che ma di la smocca. Da sa ma di la sa scegliere da mocca. Ფექშირად ვამბობ, როდესაც ის დალოჩილი ქალი, ენუჰიძის ქალბატონი, რო დადიოდა და თითო-თითო დახაჭებოდა ხალხს და მიკინეთ ხარიო, აი მაშინ, ის ქვეძორო და მდგარიყო სრულია საქართველო. მაშინ ეს არ მოხდებოდა. დასრულებულიო, ჩემ თავს არ გაუნები მას. ჩვენ კი არ გეუნები, პირველში ჩემ თავს გაუნები. ისევე დაიბეკი ქვეძზე, ქალბატონ ირინას. როგორც საჭირო იყო ალბათ. ასე თითოეულმა ქართველმა ვერ გააკეთა თავის აკეთებელი საქმე. ასე ვერ დაუდეგით ჩვენ გვერდზე ბატონ იურ ბაზაგაშვილს. ფარველები დღესაც ფარველობენ, ახერხებენ საქმეების შეფერხებას, ამიტომ მიმართავ ახალ ხელისუფლებას, რომ ცოტა უმატონ წევს და აუცილებლად უნდა იქნეს მარტო გახმაურებული მკვლელობები კი არა, ყველა მკვლელობა გამოძიებული თუ არა და ამ ქვეყანაში სამართლობა არ აღდგება. რა როგორც ბატონ ერეკლემზანა და ბატონ დიმამ, რომ ყველა ხელისუფალს უნდა ახსოვდეს და ეხსოვება იმ შემთხვევაში, თუ ყველა დამნაშავე დაიჯება. სხვანაირად სამართლობას ვერ აღვადგენ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, მე იმედი მაქვს, რომ საზოგადოება დავწყარდებოდი, მივახცევთ მართლაც სამართლიანობას და ყველა მკვლელი და მკვლელი მფარველი იქნება დაჯილი. მადლობ, გაიხარეთ, დიდი მადლობა ყველას და ვერ ჩვევედრები, რომ ჩვენ ოჯახებს და ამათ რიცხვს არ შემატებოდეს საქართველოში არასდროს არავინ. გაიგეთ და გილოცავთ ეს საქართველოს სამჯვილად ახალ ხელისუფლებას და იმედია, რომ გამოასწორებენ ყველაფერს და ეს ახალი ხელისუფლებას, რასაც ხოლმე და რის გულიდან მოვიყვანეთ, ამას შეძლებენ. თუ არ შეძლებენ და მაგერა ვარ თქვენ, ცუდია ის, რომ საზოგადოებასთან ჯერჯერობით არ თანამშრომლობენ. და თუ საზოგადოებასთან არ ითანამშრომლა ახალმა ხელისუფლებამ, სამართლიანის აღდგენა გაჩერდება, სამართლიანობა თანარად ვერ აღდგება. გაიხარეთ ხალხო, დიდი მადლობა, ყველას დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Bye-bye.